მოგესალმებით, სრულ ცხრიანს ცოტათი პაუზა გაუგრძელდა. Დღეს დაგიბრუნდით, ფორმაში არა ვარ, ხმაც დაკარგული მაქვს. Ჯერ იყო და კვარას საგოლეპასზე ჩამივარდა ხმა. Მერე იყო და კალათბურთელთა თამაში დაემთხვა ეროვნული ნაკრები, სოფლიო ჩემპიონატზე გავედით. Იმ შეხვედრაზე საერთოდ მოუკვდი და თავიდან დავიბადე. Მიულოცო მინდა კალათბურთელებს, ხმა ჩემი ხმის დაკარგვა ნამდვილად ღირდა და კიდე ბევრი თქვენგანის. Კიდევ ერთხელ ულოცავ ჩვენ ნაკრებს ამ სასწაულ შედეგს, რომ გააბედნიერეს მთელი ქვეყანა. Ახლა რაც შეეხება დღევანდელ თემებს, თქვენი კომენტარები წინა ვიდეოში არ იყოს, ეხაც გავითვალისწინე, ტრადიციულად ვეცნობი სულ ჭარბობდა Manchester United-ის კომაგები, Arsenal-ის მერე მათაც მოუნდათ, ასე ვთქვათ, United-ის თემის განხილვა. Დღეს სამი თემა მექნება და ამ სამიდან ყველაზე მსუყი, ასე ვთქვათ, და ვრცელი იქნება სწორედ Ten Hag-ის გუნდის ანალიზი. Ასევე შევეხები Madrid-ის Real-საც და Napoli-სა და Kvaratskhelia-ზეც, რა თქმა უნდა, ვისაუბრებ მათ გარეშეც არ შეიძლება. Სანამ თემაზე გადავიდოდე, იქამდე გეტყვით, რომ მოიწონოთ დღევანდელი ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, არ დაიზაროთ, მე რომ დამზარებოდა, დღეს ცრუცხრიანი არ იარსებებდა. Ახლა გადავედი უკვე განხილვაზე. Დავიწყოთ United-ით. Ten Hag-ი არის მწვრთნელი, რომელსაც Manchester-ი ძალიან დიდხანს ელოდა Ferguson-იდან დღევანდელ დღემდე. Პირველ ლიგში, რაც ამ კაცმა გააკეთა, თვალშისაცემი და აუცილებელი იყო გუნდის ხასიათის, მენტალიტეტის გამოსწორება. Მას არ შეუძენია ფეხბურთელები, აი ვარსკვლავური სტატუსის გამო, რაც ძალიან მაგარია და მაგრად აგორებს. Ამიტომ ხალხი არ უყიდია რა. Ამის ნათელი დასტური არის ორი კაცი, კაზემირო და ლისანდრო მარტინესი. Ანუ კაზემირო არის ფეხბურთელი, თავის საქმის პროფესიონალი, ანუ ბრაზილიელებს ეს მინუსი აქვთ, ანუ არაბრაზილიური მენტალიტეტის მქონე ფეხბურთელი არის კაზემირო. Მოიგო ყველაფერი რეალში, არაფერი არ დატოვა, მაინც გადავიდა United-ში, ახალი გამოწვევები მიიტანა, თავისი ხასიათი, ეს მენტალობა, რადგან ცალკე უკვე ვიდეოების ნაწილში მე ვისაუბრებ. Და ლისანდრო მარტინესი ფეხბურთელი ბულდოგი, აი რო ბულდოგს ეძახიან რა. ძალიან მებრძოლი ხასიათის მოთამაშე, რომელიც მინდორზე თითოეულ მონაკვეთში და ეპიზოდში ამტკიცებს. Და ეს გადამდებია პირველ რიგში, ეს ორი ფეხბურთელი ორივე ძალიან აკლდა Manchester-ს. საყდენ ზონაშიც, ნახევარდაცვაშიც და დაცვის ხაზშიც. ამ ფეხბურთელებმა მიიტანეს ის ფილოსოფია, რაც Ten Hag-ს უნდოდა United-ში. აი რავი, რას შევადარო, აი მაგუაიერი როგორი ხასიათითაც იყო ელემენტარულ ზეწოლაზე, რაც მოსდიოდა და რა ჩვარი იყო, ასე ვთქვათ რა, ძალიან არ მიყვარს ეს ფეხბურთელი, როგორც იქცეოდა, როგორც რა ზეწოლის ქვეშაც ექცეოდა, ანუ ეს ფეხბურთელი პირიქით რა, კაზემიროს და ლისანდროს თუ შეუტევ და ცოტა ზეწოლა იგზნეს, ორმაგად პასუხობენ და არ ვიცი რა, ფეხებს მოამტრევენ ნებისმიერს. თი ყველა თამაში ეს ფეხბურთელები თავიანთ იდენტობას გამოხატავენ. ეს იყო პირველი ნაბიჯი, რაც Ten Hag-მა გადადგა, აუცილებელი ტრანსფერები გააკეთა და ნელ-ნელა კი არა უკვე Manchester-ს ეს წინსვლა და ეს გამოსწორება თავიანთი ხელწერის და ხასიათის უკვე დაეტყო. ამ ორ ადამიანზე არანაკლები პლუსი და არანაკლებად მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც Ten Hag-მა გადადგა, იყო Marcus Rashford-ის გამოგვიძება, მიძინებული რესურსის გამოგვიძება, რასაც დღევანდელ ვიდეოში კიდე უფრო ფრთხილად გავშლი, მაგრამ პირველ რიგში ცალკე მინდა Rashford-ის როლი გამოყო United-ის აკადემიის აღზრდილი. ბოლო წლებში წინა მწვრთნელებთან, ასე ვთქვათ, თავის ტენჰაგის წინამორბედებთან ეს ფეხბურთელი იყო, უბრალოდ ტალანტი რა, გამოანათებდა შიგადაში, გაიბრწყინებდა, მერე ჩაქრებოდა. თითქოს ხასიათის ფეხბურთელად იქცა და იყო საუბრები, რომ გაიყიდებოდა, ვიღაც ვიღაცებს უნდოდა სხვა გუნდებს და ასე შემდეგ. და მერე დაემატა რონალდოს ტრანსფერი, მოექცა კრისტიანოს ჩრდილში, საერთოდ დაიკარგა და ეს ეპიზოდურ ფეხბურთელად იქცა რა. მოვიდა ტენჰაგი, გააკეთა აქცენტი Rashford-ზე, გადასვა სკამზე რონალდო, მერე საერთოდ გაუშვა გუნდიდან და ბევრს არ ჯეროდა ამ როტაციის, ასე ვთქვათ, და აი ამ ცვლილებების. საბოლოოდ Rashford იქცა დღეს გუნდის ლიდერად. მე პირადად ჩემი აზრითაც გეტყვით, რომ ამ სეზონის მიხედვით სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელიც არის, საერთოდ საოცარი სეზონი აქვს Rashford-ს და არის გუნდის უდაო ლიდერი. ეს არის თავიდან ბოლომდე ტენჰაგის დამსახურება და იმის, რომ Rashford-მაც მას მოუსმინა, რომ დაინახეს ფეხბურთელებმაც, რომ რონალდოსთან როგორ მოიქცა, როგორი მყარი ნერვები გამოიჩინა, ასე ვთქვათ რა, და მოთმინების უნარი. ფეხბურთელები უფრო მიმდობები გახდნენ შემდეგ მის მიმართ და შედეგი სახეზე არის. United-ი არის მესამე გუნდი პრემიერ ლიგაში, შეიძლება გაცილებით წინა წავიდეს და იქ ევროტურნირებზეც იგი Barça-სთანაც როგორც ითამაშა, ამაც ცოტა ხანში უკვე განვიხილავ. Ten Hag-ი არის Ferguson-ის, ასე ვთქვათ, საქმის გამგრძელებელი. რამდენად ააშენებს ამ იმპერიას და 26-27 წელი გაჩერდება, თორე ხა ამაზე არ მაქვს საუბარი. რაზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ყველა წინამორბედი მწვრთნელი, რომელიც იყო დანიშნული Ten Hag-ამდე, იყო არასწორი.
ვიღაცებმა რაღაცები მოიგეს, ცირე წარმატებები ჰქონდათ, რაღაცა ლამაზი მონაკვეთები, მაგრამ ტენჰაგისგან განსხვავებით გუნდის შენება არც ერთ მათგანს არ უცდია. ეს კაცი აშენებს გუნდს, ანუ საძირკველიდან თავიდან ნელ-ნელა უმატებს. რატო ამბობდნენ სკოულზი და სხვები, რომ ვაძროვოთ კლოპის არ იყოსო რა, კლოპთან თავის პირველი შედეგი ლივერპულში დადოს მე-4-5 სეზონში. ტენჰაგიც ეს ეტაპობრივად იწყებს წინ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ცნელი ძალიან მაგარ შედეგებს მიაღწევს რამდენიმე სეზონში და უკვე პირველივე წელს უკვე სერიოზული წინსვლა აქვს. ამას ციფრებიც მეტყველებს და ესთეტიურადაც თვალითაც რო უყურებთ, სასიამოვნო არის მანჩესტერის თამაში. და ანუ ამიტომ გონია, რომ ფერგიუსონივით იქნება ამ გუნდისთვის ტენჰაგი. თქვენ რას ფიქრობთ? თქვენი მოსაზრებაც ძალიან საინტერესო იქნება თემასთან დაკავშირებით. ახლა სანამ უშუალოდ ეპიზოდების განხილვაზე გადავიდოდე, იქამდე შეგახსენებთ, რომ დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და ზარეზღილაკიც გააქტიურეთ, თუ გინდათ, რომ პირველებმა ნახოთ როცხიდანის ყოველი მომდევნო ეპიზოდი. თქვენ ყურადღება მინდა ახლა გავამახვილო ყველაზე ხმაურიან შეხვედრაზე, რომელიც ბოლო პერიოდში მანჩესტერმა ჩაატარა და იყო ბარსელონასთან. ალბათ ბევრი თქვენგანი ელოდა კიდევაც ჯგუფშიც დაწერა რამდენიმე მომწერეს კიდევაც, რომ ამ თამაშის ანალიზი თუ იქნებაოდა. ვერ ჩვენა, რომ აი ამ ვიდეოში მომეხვედრებინა, ასე ვთქვა, და ჩამესვა ეს ორ მატჩიანი დუელი. რაც შეეხება ახლა პირველ თამაშს, ძალიან მოკლედ გავივლი, კამპნოუზე 2-2 მორჩა. ყველა ელოდა ამ თამაშში, რომ ვიხილავდით რაშფორდი არაუხოს დაპირისპირებას და ასე შემდეგ, ნუ დებილი არ არის ტენჰაგი, გამოჩნდა კიდევაც ამ თამაშის მერე, რომ გადაუმალა, ასე ვთქვათ რა, ჩავის ეს დაპირისპირება არ შედგა, მოაშორა მარჯვენა ფლანგს და გაამწესა რაშფორდი ფორვარდის უკან, ვეხორსტის უკან, თავისუფალი მოხეტიალე იყო, ასე ვთქვათ, მოედანზე და ძალიან კარგად გამოიყენა ჩავის ტაქტიკური შეცდომა. ტენჰაგმა დასაჯამეთ, ოკეი, რა შემდგომარეობდა ეს, ბალდე და კრისტენსენი არ დააყენა ძირითადში, მიმართა როტაციას ჩავიმ, დააყენა ალბა და ალონსო და სწორედ ამ მონაკვეთიდან დაარტყა ამ წერტილიდან რაშფორდმა ორივე გოლი გავიდა ამ ასე ვთქვათ არეალიდან, ბარსელონას დაცვის ხაზის ამ სივრციდან. სამწუხაროდ დუელი პირველ შეხვედრაში პირწმინდა დაჯობა ტენჰაგმა, დაჯამრა ჩავის. მეორე შეხვედრას რაც შეეხება ამ თამაშში, პრესკონფერენციაზე აღნიშნა ტენჰაგმა, რომ ფრედს დაავალა დე იონგის პერსონალური მეურვეობა. თქვენთან კითხვა მაქვს, რომელი ფეხბურთელი იყო ამ დაპირისპირებაში, როგორ ფიქრობთ, ასე ვთქვათ, კი მოთამაშე რა, გადამწყვეტი, ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი გავლენის მქონე ოლდ ტრაფორდის შეხვედრაში. ბევრი თქვენგანი ალბათ ვიტყვის რაშფორდს, ხვეებს ასე შემდეგ, შეიძლება დეხიას დაასახელონ, შეიძლება სწორი პასუხის გასცეთ. ჩემი აზრით მე გეტყვით, რომ ეს ფეხბურთელი იყო ფრედი. ფეხბურთელი, რომელსაც არენდობოდნენ წინამწვრთნელები, კომაგებიც აქილიკებდნენ, გაყიდვას მოითხოვდნენ, მაგრამ ცუდად თამაშობდა რა, ესე რომ ვთქვათ ფრედი, მაგრამ კიდევ ერთხელ, კიდევ ერთი ფეხბურთელი, მიძინებული რესურსი, რომელიც გააცოცხლა და გამოიყენა მაქსიმალურად. რაშფორდის არ იყოს და შოუ და კიდე არიან სხვები, არის ფრედი. ეს ფეხბურთელი სათდარიგო მოთამაშე იყო, არ განიხილებოდა არაფერში და გამოჩნდა, რომ თურმე რამხელა როლის შესრულება შეუძლია. და ამ სქემაში ბრუნოსა და კაზემიროს შორის, როცა ასე თამაშობს 4-3-3, ტენჰაგი ერიქსენის თამაშს ჯობია რომ ითამაშოს ფრედმა, იმიტომ რომ ბრაზილიელს შეუძლია ითამაშოს საყრდენადაც, ითამაშოს პრესინგიც და შეტევაშიც ჩაერთოს, გაიტანოს გოლებიც. ერიქსენს ეს ყველაფერი არ შეუძლია. ერიქსენი არის უფრო შემქმნელი ფეხბურთელი, ბურთის გამაკონტროლებელი და რატომ და როგორ ამ თამაშში გამოჩნდა ეს ყველაფერი, რასაც ვიდეოებში ცოტახანში თავად იხილავთ. ახლა რაც შეეხება დე იონგისა და ფრედის დაპირისპირებას, ფრენკი მოგახსენებათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ბარსასთვის და მით უმეტეს ამ დანაკლისის ფონზე ნახევარდაცვაში, რაც ჰქონდა ბარსას, კიდევ უფრო გაიზარდა მისი როლი და ძალიან სწორად გამოუთიშა ეს ფეხბურთელი ტენჰაგმა ჩავის თამაშიდან. ხედავთ კადრებშიც, აი ესე დაზდევდა მთელი შეხვედრა, ანუ არმოცილებია, როცა შეტევის წამოწყება იყო საჭირო ან მნიშვნელოვან მონაკვეთში მიიღებდა ბურთს ნიდერლანდელი, ფრედი აჩრდილივით დაყვებოდა, ავიწროებდა და თავის თამაშის დემონსტრირების საშუალებას დე იონგს არაძლევდა და მისი თამაშიდან გამოთიშვის შედეგად მანჩესტერმა ორმაგად დიდი პლუსები მიიღო და ბარსელონას კიდევ უფრო მეტად გამოაკლდა ეს კრეატივი, რაც ოლდ ტრაფორდზე ძალიან აკლდათ. აქაც გამოჩნდა ტენჰაგის სამწვრთნელო უნარები და ასევე ფრედის უნარებიც, რომელიც აქამდე მიძინებული იყო და წინამწვრთნელები ამას ვერ იყენებდნენ. ფრედის შეტევაში თამას რაც შეეხება, ანუ წეღან ვახსენით ამ შეხვედრაში გოლიც გაიტანა, ხედავთ მაგეთ კადრში, როგორ იცდიდა მოედნის ცენტრში
ელოდებოდა იერიშის განვითარებას, თავისუფალი სივრცისკენ გადადგანა ვიჯებიდა, როგორც კი იგრძნო რომ შეიძლებოდა შეტევა მის მიმართულებით გაგრძელებულიყო, იმ წამსვე დაიძრა საჯარიმოსკენ, შეაგდო და დააკვირდით ვიდეოს, დე იონგ საჯობა აქაც, ანუ ტიპს მეურვეობდა, ფეხი არ გააქანებინა, მთელი თამაში შეუზღუდა ყველანაირი პლუსი და აგერ როცა საჭირო გახდა გაიქცა და გოლიც გაიტანა. ამ ორ მატჩიან დუელამდე არ ვიცი 100 ადამიანი რომ გამოგეკითხათ 99 ან 100-ვე გეტყოდა რომ ერთი ერთზე დე იონგი ფრედს ყველაფერში აჯობებდა და სახეს აახევდა. მაგრამ ოლტრაფორდზე პირიქით მოხდა. ამიტომ არ ფეხბურთი საინტერესო თამაში. კიდევ ერთი ვიდეო ფრედის აგერ გამოჩნდა, ანუ ამ ფეხბურთელის მრავალფეროვნება ამ თამაში, როცა ბარსას შეტევის დროს კუნდეს აართვა ბურთი, მიაპრესინგა, კონტრიერეში წაიღო, რამხელა დრიბლინგი გამოაცხო და გარღვევა და მერე რაშფორდმა გააგზავნა, კინაღამ გოლი გავიდა. ანუ ყველაფერი გააკეთა რა ამ ფეხბურთელმა და ეს ანუ ფრედი იყო ჩემი აზრით ამ თამაში კი თამაში, ანუ გარდამტეხი ფიგურა ტენჰაგის ტაქტიკაში, ძალიან კარგი იყო რაშფორდიც, ბრუნოს თავისი როლი ჰქონდა, ანტონიო საერთოდ გოლი გაიტანა გადამწყვეტი, მაგრამ მთლიანად 90 წუთში ამ ფეხბურთელმა ითამაშა გარდამტეხი მნიშვნელობა შეიტანა, ასე თქვა და ყველაზე მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა სწორედ ბრაზილიელს. კაზემიროზე ცალკე მინდა რომ გესაუბროთ, ამ შეხვედრაში ჰქონდა ერთი ღვთაებრივი მომენტი, განახებთ ახლა. ანუ რაზე მინდა გითხრათ, რეალიდან გადმოსვლა და ყველაფრის მოგება და ამ შემთხვევაში ახლა ხო ახსენე ფოტოს დააკვირდით, ანუ როგორ განიცადა და როგორ აღნიშნა მატჩი საჯესასტვენის შემდეგ გამარჯვება ტიპმა, რომელმაც 5-ჯერ მოიგო ჩემპიონთა ლიგა, 3-ჯერ ლა ლიგა და ანუ არ ვიცი ყველა დროის საუკეთესო საყდენიაო, ძალიან ბევრ კომაქს აქვს პრეტენზია ამაზე, სულ მცირე დეკადაში ბუსკეტს ჯობდაო ამბობენ. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ხო? ბევრი მომხარკავს ძალიან და ამ აზრს ნამდვილად აქვს არსებობის უფლება. აი ეს ბავშვივით გაუხარდა დებიუტანტივით აღნიშნა ევროპა ლიგაზე გამარჯვება ფეხბურთელმა, რომელმაც ყველაფერი მოიგო. ეხლა ვიდეოსაც შეეხება, ანუ ამ თამაში ყველაფერი შენი ტენჰაგი, ფრედი და ასე შემდეგ შეიძლება წყალს ჩაყრილიყო, რო არა კაზემიროს ეს თაებრივი მონაკვეთი და ვარდნა აქ დეხიასთან დაცვის შეცდომა იყო, რომელიც ანუ ჩაჭრეს კატალონიელებმა და რომ არა ბანძი სერხი რობერტო შეიძლება გაეტანა არც ასე, მაგრამ ნახეთ, ანუ სტოპ კადრი, კაზემირო ხედავს ყველაფერს, ცენტრში დგას, მოშორებით არის, დაუშვეს შეცდომა და იმ წამსვე იგრძნო, ანუ წაიკითხა სიტუაცია, სად უნდა შესულიყო და სად უნდა გაეკეთებინა, რა მომენტში ვარდნა. ყველაფერი გათვალა იდეალურად და ამ ასეთ ეპიზოდებში არის ნერვიულობის ფონი დიდია და ხშირად წითელს იკიდებენ, პენალტს იკიდებენ ფეხბურთელები და ამან გააკეთა სუფთა ვარდნა და სიტუაცია განმოხდა, რაც ვერ გააკეთეს მისმა თანაგუნდელებმა, რამდენიმე ერთად გააკეთა კაზემირო მარტო. ძალიან დიდი როლი აქვს ტენჰაგის გუნდში და მისი დანაკლისი, წინა ვიდეო ქონდა არსენალზე ვსაუბრობდი, იმ თამაში კაზემიროს არ უთამაშია და ვერ ვიტყვი ხარ რომ კაზემირო ყოფილიყო არ წააგებდა მანჩესტერიო, მაგრამ ეს ძალიან მარჩიელობის თემა, თუმცა ანუ კაზემიროთი და კაზემიროს გარეშე უკვე სხვა გუნდი არის მანჩესტერ იუნაიტედი ასეთ მოკლე მონაკვეთში, ანუ 6 თვეც კი არ გასულა რაც ბრაზილიელი თამაშობს ოლტრაფორდზე. ყველაფერი ნათელია ხო, მე მგონი ამ ფეხბურთელის გავლენა არის ფუნდამენტური და კოლოსალური. კიდევ ერთ მიძინებულ რესურსზე მინდა ეხლა თქვენი ყურადღება გავამახვილო და ლუკ შოუზე გესაუბროთ. ესეც აი ცოტა მოკომიკურო პერსონაჟი იყო ბოლო სეზონებში რა, ფეხის მოტეხვის მერე მოუკლო და ანუ ისე დამაჯერებელი არისო რა, როგორც უნდა ყოფილიყო და ტენჰაგი მოვიდა და ანუ იმშრეთი პროგრესი დადო ამ ფეხბურთელმა. მარცხენა მცველად ხო საოცრად თამაშობს, ძალიან დამაჯერებელი არის, ბარსასთანაც მაგრად ითამაშა ძალიან. და ორი შეხვედრა იყო ამ სეზონში სიტისთან და კამპნოუზე პირველი ვარსასთან, როცა ცენტრში ითამაშა და ანუ ეს იყო ჩემთვის პირადად და ალბათ ბევრი თქვენგანისთვისაც წარმოუდგენელი რაღაცა იყო, რომ შოუ თავისი ანუ მონაცემებიდან გამომდინარე, ათლეტური მონაცემებიდან გამომდინარე, დაცვის ცენტრში რო ითამაშა, თან ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაგუაიერი და ლინდელოფი ყავს კამზე ჯართელი, ორი ცენტრალური მცველი და არ ვიცი რა ფორმაში არიან ესე, რომ ან შოუ არის ძალიან მაგარ ფორმაში, უფრო ალბათ ეს ვარიანტი არის. და მაინც ამჯობინებს შოუს, რომელიც ძალიან ტანდაბალი. მაგრამ ითამაშა ძალიან მაგარად. სიტისთანაც და ბარსელონასთანაც და თავის საქმეს აკეთებს იდეალურად და ამ ფეხბურთელის დიდად არ წამდა მე, მიუხედავად იმისა, რომ ინგლისის ნაკრებში კაი ევროპის ჩემპიონატი ჰქონდა, ინგლისის ნაკრებში მაგუაიერიც კაი არის, მაგრამ მანჩესტერში დღემდე არაფერი არ შეშველა და ვერც ტენჰაგის მოსვლა ვერ უშველა. კიდევ ერთხელ ეს ამ ფეხბურთელის პროგრესიც ნიდერლანდელის საოცარ მენტალიტეტს და სამწვრთნელო ხედვებს უსვამს ხაზს.
Sir Alex Ferguson-ის ფრაზა მინდა გიჩვენოთ, რომელიც მან United-ის აი ამ ცირე პრობლემაზე გააკეთა, ცენტრ ფორვარდის არ ყოლაზე, რაშფორდზე ისაუბრა მან და თქვა, რომ არ იყო ფორვარდიო, ხო? Არ არის ფორვარდიო რაშფორდი და არის ძალიან მაგარი გარემარბი, გააქვს გოლები ასე შემდეგ, მაგრამ გუნდს არ ყავს 9 ნომერი. Clasicuri gagebit, anu chriani, Wakehorst iki chriania, mara Wakehorst iki ari upro kalaburteli, ho. Sheiqo ant 15 tsus da chaatsodebda akedan nakhav misgan sargebels miireb, anu ragatsas. Nakhet soplio chempionatze Niderlandebis nakas rogor gamoade. Anu es ari ra es pegurteli da danarcheni Manchester United-is kalibris pegurteli ar ari es tavis donit. Ro Premier Liga-shi am donis klubshi 90 tsoti tamashos. Wolfsburg-shi da Fenerbahçe-shi ki batono, mara Manchester-shi vera. Marsialis კი კაი არის მონაკვეთებში, მაგრამ მარსიალის უკვე ჩამოყალიბდა ტრამვისკენ მიდრეკლი ფეხბურთელად, რომელიც არის არასტაბილური და აქვს გამონათებები. United-ს ანუ სრულყოფილი სახე რომ მიიღოს, ტენ ჰაგის გუნდმა და იყოს ძალიან მაგარი მკვლელი მანქანა, რისკენაც მიყავს, მწვრთნელს გუნდი სჭირდებათ კარგი 9 ნომერი. Არ ვიცი, ჩალიჩობენ ოსიმენის ტრანსფერზე და თუ იყიდეს ოსიმენი, ამათი გაჩერება მე ძალიან ძალიან რთული იქნება ამ ტენ ჰაგის ხელწერაში. Ეს მონსტრი ნიგერიელი რაც ყვავს იქ ჩვენ ნაპოლიში, არ ვიცი, იდეალურად ჩაჯდება ჩემი აზრით, მაგრამ ამ ორთაბძულის მოგება ძალიან რთული იქნება, ჯერ თუ გაუშვა დე ლაურენტისა და მე თუ იყიდა. ყველას უნდა ოსიმენი. მოკლედ ჩემი აზრით Manchester-ის მთავარი პრობლემა მეტაპზე არის ცენტრ ფორვარდი და თქვენი აზრით დაფიქსირებათ, საინტერესო იქნება კომენტარებში და ჩვენს Facebook ჯგუფსაც შეგიძლიათ დაემატოთ, რომლის ლინკიც არის ვიდეოს ქვემოთ აღწერაში. Ამოვწურეთ Manchester United-ისა და Ten Hag-ის თემა, როგორ მოგეწონათ, რა სიახლეები ვიპოვე, ასე ვთქვათ, ახალი დეტალები თქვენთვის შეუჩნეველი, შეგიძლიათ დაწეროთ, რამე თუ დაგაკლდათ, შეგიძლიათ ეგეთ დაწეროთ და ახლა გადავალ უკვე Madrid-ის Real-ზე, ჩემთვის ძალიან არასასურველ თემაზე ვისაუბრებ, ასე ვთქვათ, Real-მა ჩაატარა საოცარი თამაში ჩემპიონთა ლიგაზე და ანუ ბევრი საოცარი თამაში ჩაუტარებია Real-ს და შარშან საერთოდ სეზონი ქონდა ესეთი, მაგრამ აქ აღსანიშნავი რა არის და რაზე მინდა ვისაუბრო ლივერპულს ლივერპულთან ენფილდზე აგებდნენ 2-0 თან როგორ გაუშვეს ძალიან მაგარი გოლი ასე ვთქვათ ნუნესმა საოცარი ბურთი შეაგდო მერე იყო კურტუას შეცდომით გასული მეორე გოლი რომელიც სალაჰმა გაიტანა და ლოგიკურად ანუ ენფილდზე ესე ემართება გუნდებს უნდა მორღვეულიყვნენ ჩამოშლილიყვნენ და წაიგოთ დიდი ანგარიში თან როგორც მინიმუმ უნდა წაიგოთ და ბევრი გრანდი დარწმუნებული ვარ რომლებიც დაცემულან ენფილდზე. ანუ ასე დღეს ჩავარდებოდნენ. ამ თამაშს ვერ მოაბრუნებდნენ. თან იყო ოპტიმალური შემადგენლობით ლივერპული მართალი არ არიან სასურველ ფორმაში, მაგრამ ძალიან კარგი სცენარი და სურათი იყო რა საწყის წუთების. და პირიქით მუხტი უნდა მიიღოთ. მაგრამ შემოტრიალა ეს შენი რეალი და გადაახია ბურთი თავზე. ლივერპულს და იქეთ გაანადგურა, მოუგო 5-2 და დაუმთავრა. ეს ძალიან საინტერესო ორმატჩიანი დუელი პირველივე შეხვედრაში. კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ ამ გუნდისთვის არის შიდა უბნის ტურნირი არის ჩემპიონთა ლიგა რეალისტვის, ანჩელოტიმ პრესკონფერენციაზე თქვა, მე როგორც ლა ლიგის თამაშის წინა პრესკონფერენციაზე კითხეს რა, თქვენი მაქსიმუმი წელს რა იქნება და რომელ ტურნირს ანიჭებთ უპირატესობას და მოკლედ უთხრა, თქვენ ძალიან კარგად იცით თუ რაცაც ნიშნავს ეს ტურნირი ამ კლუბისთვის, რა ესე ჩაიღიმა და ის თავი-თავი დაწია რა თავის დელში. და გასაგებია მე მგონი რომ ამ ლივერპულის გასვლას ძალიან ძალიან ჯობია და უმჯობესია რომ რეალი ვიხილოთ მომდენო ეტაპზე თვითონ ჩემპიონთა ლიგისთვის, იმიტომ რომ ისედაც ბევრი გრანდი დააკავა უკვე ჯგუფურ ეტაპის შემდეგ და ბევრი ძლიერი გუნდი არ არის ფორმაში ფავორიტი და ეს ზრდის რეალის შანსებს და ჩვენ და სასიხარულოდ ასევე ნაპოლის შანსებსაც. ახლა სწორედ ნაპოლიზე მინდა გადავიდე, რომელიც სერიაში 18 ქულიანი უპირატესობით არის. ეხა პირველი მარტია, როცა წერ ხვალ ორი მარტი იქნება, როცა თქვენ ამ ვიდეოს ნახავთ. არ ვიცი, ვინმე წარმოიდგენდა, რომ ნაპოლის ამ ეტაპზე სერიაში იქნებოდა ამ ხელა ფორა. ვერავინ ალბათ. გამოუსწორებელი ოპტიმისტი ფანებიც კი ვერ წარმოიდგენდნენ ამას და ანუ ზღაპარია რასაც ეს გუნდი აკეთებს და მთავარი პლუსი რაც არის ამ ყველაფრის უკვე სადამდე მივედით რა, როგორ გავთავხედით, რომ ასე ვჯელობთ. ჩემპიონთა ლიგის გადამწყვეტი ეტაპი მოვიდა უკვე. პირველი მატჩი მოუგეს Eintracht 2-0 და ფაქტობრივად დაამთავრეს ესეც და მეოთხედ ფინალებიდან და უკვე იმედია შორსაც წავლენ. სხვა ფავორიტებთან შედარებით ექნება ნაპოლის ფუფუნება და კომფორტი და რატომ 18 ქულა უპირატესობა არავის არ აქვს ჩემპიონთა ლიგაზე. გადავხედოთ შიდა ჩემპიონატებს. ინგლისელები ავიღოთ, იქ საერთოდ ხოცვა მიდის. არავის არ აქვს არაფერი გარანტირებული და ვერც ერთი პრემიერ ლიგური გუნდი ვერ გადადებს თავს და შემადგენლობას ვერ დაასვენებს ჩემპიონთა ლიგისთვის.
იტალიაში მარტო ნაპოლი არის მილანის არმჯერა რომ რაღაც აქცენ ჩემპიონთა ლიგაზე რამე შანსი კონდეს ამ გუნდს. რეალს რაც შეეხება 7 ქულით ჩამოშია ბარსელონას და ანჩელოტი ყოველთვის ამბობს რომ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და არავითარ შემთხვევაში არ დავყრეთო ფარხმარს და იქ ბარსამ წააგო უკვე და რეალი მოკლედ ვერ დაასვენებს შემადგენლობას. ჩემპიონთა ლიგისთვის პარი სენჟერმენი და ბაიერნი ერთმანეთს ხვდებიან. Მოდი ჯერ რომელიმე გავიდეს და მე რომ ვიჯელოთ და შიდა ჩემპიონატებშიც არც ერთ მათგანს არ ულხინს. Სხვათა შორის გამონაკლისი სეზონი აქვს ორივეს, იმიტომ რომ ბუნდესლიგასაც და ლიგა ერთსაც ორივე იგებს ძალიან მარტივად. Ანუ რას ვგებულობთ, რომ ნაპოლი ერთადერთი გუნდი არის ლიგაზე ფავორიტებს შორის მოხსენიებული, რომელსაც შიდა ჩემპიონატში აქვს არნახული ფორა და შეუძლია რამდენიმე ლიდერს, მაგალითად კვარაცხელიას და ოსიმეს მისცეს დამოსუნთქვის საშუალება პრინციპული მატჩის წინ, რაც ასევე ტრავმებისგან თავის არიდებას ნიშნავს და თავის დაზღვევას. ეს არის ძალიან დიდი პლუსი ნაპოლისთვის. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, გავაკეთებ ვარაუდს რა, სოს ჩამოვალ რომ ნახევარფინალში ნაპოლი გავა. იქ არ ვიცი, ვის ხდება და როგორ მეოთხედფინალში, მაგრამ მგონია რომ ვინც არ უნდა იყოს ამ ბარიერს სპალეტის გუნდი გაივლის და თქვენ რას ფიქრობთ, რა არის მათი მაქსიმუმი? ახლა რაც შეეხება ჩვენს ხუჩა კვარაცხელიას, ამის გარეშე როგორ იქნებოდა რომ მესაუბრა? გამოაქვეყნა Goal.com-მა ოქროსბურთის განახლებული რეიტინგი და ხუჩა უკვე არის მე7-ეზე. მართალია გოლი არ არის ოფიციალური წყარო და ოფიციალური ვერსია მე დაიდება, მაგრამ ესეთი გავლენიანი და ცნობილი გამოცემა, რომელიც სხვათაშორის სისტემატურად აქვეყნებს ოვალ წელს ოქროსბურთის რეიტინგებს, კვარა ჯერ იყო 15-ეულში, მე მე9-ეზე იყო, ეხა უკვე მე7-ეზეა, ხედავთ აგერ 10-ეულს. და 10-ეულში რა ფეხბურთელები ვერ მოხდნენ? ეგ ცალკე თემა არის. დე ბრუინი, კეინი, ასე შემდეგ, ანუ საოცარია ნეიმარი და მოკლედ ძალიან მაგარ ფეხბურთელებს ვარსკვლავებს უსწრებს კვარა და საოცარ რაღაცეებზე მიდის და პირველ სეზონს ატარებს ბათუმიდან, ჩავიდა სად ხო და რეებს აკეთებს, ანუ ზღაპარში გვაცხოვრებს ეს ბიჭი და დიდი იმედი მაქვს რომ გაგრძელდება და რეკორდებს არ ვითხოვთ ჩვენ, ანუ სხვა რაღაცას ვითხოვთ, მაგრამ ანუ გაგვათავხეთ ასე ვთქვათ ხუჩამ და იმიტომ დავფრინავთ და დავფარფატებთ ყველანი ღრუბლებში. ერთი რეკორდი შეუულე ყარას დაამყაროს ევროპის ტოპ 5 ლიგაში შესაძლებელ სეზონში, რომელიც ეკუთვნის ბრაზილიელ დიეგოს. ვერდერში თამაშობდა და 2006-07 წლების სეზონში გაიტანა 13 გოლი და გააკეთა 14 საგოლე გადაცემა. გოლს პლუს ასისტის სისტემით. ყარას ეხა აქ 10 გოლი და 9 საგოლე პასი. ანუ ეს რეკორდიც შეუძლია რომ მიიწეროს, ანუ ჯერ 24 ტური არის მარტო გასული სერიას. ახლა რაც შეეხება მის უშუალო პროგრესს თამაშს, ანუ რა შეიმჩნევა პირველ რიგში, თვალში საცემი რა არის, როცა ყარას თამაშს უყურებთ დღეს და ყარას თამაშს უყურებდით 3-4 თვის წინ. პირველ ტურებში სერიაში, ანუ ყარაცხელია მალევე მოიხვეჭა, ასე ვთქვათ, ტალანტის სახელი, მაგრამ მე გაიზარდა საკმაოდ მალევე და ანუ ეს პირველ რიგში რაში გამოიხატება რა, ეს ვარსკვლავის იმიჯი რომ მოირგო და უკვე უფრო солидурат რო გამოიყურება ინდორზე. აი ვიდეოში ხედავთ აგი მილანთან თამაში, ესე იყო პირველ წრეში მეტწილად ხშირად მიდიოდა დრიბლინგებზე რა. 2-3 კაცზე მიდიოდა, ანუ ბევრი ასე ვთქვათ გამწვავება ჰქონდა, მაგრამ წარუმატებელი დრიბლინგების სტატისტიკაც ჰქონდა რა. თავხედურად ესე პირდაპირ შეუტევდა 2-3 კაცს, ხდებოდა ხოლმე ხშირად, მაგრამ ასევე თვალშისაცემი დაკარგვებიც ჰქონდა, რადგან სპალეტი აძლევდა შენიშნას და ნენელ დაიხვეწა და ნახეთ ვიდეოში რომ გამოასწორა ეს ნიუანსი, ასე ვთქვათ, ასპექტი თავისი თამაშის იგივე ძალიან კარგად გამოჩნდა. აინტრახტთან შეხვედრაში თუ როგორ დახვეწილად მოქმედებდა და ზოგადად მეორე წრეში და ბოლო ორი თვეა, სამი უკვე საერთოდ სხვა კვარაცხელია არის. ბურთს ინარჩუნებს, თავს მაღლაწევს, აკეთებს პას თანაგუნდელის მიმართულებით, უკან პასსაც არ ერიდება, მაგრამ არა მოსაბეზრებლად, ზოგიერთი ვარსკვლავის განსხვავებით. და ეს პროცენტულად რა, კოეფიციენტებსაც რო იცვლიან, ანუ გაცილებით, ანუ პროგრესია ყველაფერში, ყველა მიმართულებით. და ეს არის პირველი რიგში სპალეტის დამსახურება სამწვრთნელო შტაბის მთლიანად ნაპოლის ამ გუნდმა, სამწვრთნელო შტაბმა იმუშავა ძალიან სწორად. ესეთი დაუმუშავებელი ალმასი როცა არის შენს ხელში, ანუ მნიშვნელოვანია რომ სადავები არ გაგექცეს ხელიდან რა. იქ არის თავშეავარდნის მომენტია, ძალიან ბევრი მომენტი არის, რა მიმართულებით წავა რა შენი ვარსკვლავი და ყარას ქონდა ძალიან ბევრი გზა, ასე ვთქვა, და მიმართულება რა მხრივ განვითარდებოდა და ჯერჯერობით რასაც უყურებთ არის იდეალური ვარიანტი და მიმართულება იდეალურად მიდის მისი კარიერა და მადლობა ამაში პირველ რიგში სპალეტის და მთლიანად სამწვრთნელო შტაბს რომ ძალიან სწორად იმუშავეს ხვიჩასთან და მოუთმენლად ველით ჩვენ უკვე საქართველოს ნაკრებშიც
ეს განვითარებული და სახეცვლილი კვარა როგორ ითამაშებს. Გავედით უკვე ჩვენი ვიდეოს ბოლოში, დღევანდელი ვიდეოს ბოლოში და რა თქმა უნდა ვერავაც ვერ გამოვტოვებ FIFA-ს The Best-ის დაჯილდოებას, სადაც ჩვენი ლუკა ლოჩაშვილი Fair Play-ის პრიზის გამარჯვებული გახდა. ძალიან სასიამოვნო იყო ამ კადრების ცხილვა, როგორ უყურებდა კოლინა და რობერტო კარლოსი და ასე შემდეგ სხვა ვარსკვლავები, რა სახით უყურებდნენ მას. Სასიამოვნო სანახავი იყო და საუკეთესო ფეხბურთელი ლეო მესი გახდა ალბათ, რავი. Სხვა ვინმე სხვა ელოდით შემთხვევით ნამდვილად მოულოდნელი და მოსალოდნელი იყო თქვენთვის და ოქროს ბურთისაც სხვა მოულოდნები ხო არ გაქვთ. ანუ ჩემი აზრით მერვედაც ჩაიხუტებს მესი. მეშვიდედ გახდა The Best-ის მფლობელი და ანუ რეკორდები აქაც მოხსნილი და გადამხობილ გადმოხობილი არის და FIFPro-ს FIFA-ს წლის 11-ეულში მე-16-ე დასახელდა ჩვენი მესი. ესეც აბსოლუტური რეკორდი არის. აი ამ ნოტაზე მინდა დაგემშვიდობოთ, როგორ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, რამდენად საინტერესო იყო. რაიმე ხო არ გამოგაკნა ტრადიციულად, მოკლედ გამოუშვით თქვენი შეფასებები, კრიტიკა, არ არის პრობლემა არაფერზე. მოიწონეთ დღევანდელი ვიდეო, დაალაიქეთ, გამოგვიწერეთ YouTube არხზე, რომ ცრუცხრიანი გაგრძელდეს და ეს საინტერესო თემები, რომელსაც თქვენ ითხოვთ და შემდეგ მე შრომობ და ასე შემდეგ ჩვენი გუნდი კრავს და ესე ვიდეოს სახით გთავაზობთ ამ ანალიზებს. ეს ყველაფერი მოკლედ რომ გაგრძელდეს, თქვენი თანადგომა მჭირდება და ელემენტარული რაც შეგიძლიათ გააკეთოთ არის ვიდეოს მოწერა და არხის გამოწერა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დროისა და ყურადღების დათმობისთვის. ველოდები თქვენს გამახმაურებას, ცრუცხრიანი კი მორიგის საინტერესო თემით დაგიბრუნდებათ.